ევროპაში ვერ მივდივარ სოფლისაკენ ჰერი ჰერი. და ვნახოთ ერთად რა მოგვიმზადეს ჩვენმა ერთგულმა სმენელ პოეტ ანალიტიკოსებმა. მაშას დავიწყოთ. ზურა კოპალიანი ევროპაში ვერ მივდივარ სოფლისაკენ ჰერი ჰერი ტერამისუს ჩამინაცვლებს სიმინდი და ჭკინტი ყველი. ჩვენიერი დაწყება. გურგენიშვილი შუქრი ევროპაში ვერ მივდივარ სოფლისაკენ ჰერი ჰერი სოფლის კლუბში წავიმღერებთ ხალხს გავართობთ მე და შერი. კაშალა ფანტაზია და მე ოცნებობს შერი. ნიკა მუხაშავრია ევროპაში ვერ მივდივარ სოფლისაკენ ჰერი ჰერი ამ каранტინის გადამკიდე ნორმალური აღარა აღარც ერი აღარც ბერი ეს ზაფხული ჩამივარდა ვერ მივიღე შავი ფერი რაზნიცა თუ არ მექნება მერე ნახე ჩემი ნერვი რა ვიცი ა მაიკო ქამაშიძე ევროპაში ვერ მივდივარ სოფლისაკენ ჰერი ჰერი მაცივარში აღარ დარჩა გადავჭამე ყველაფერი გარდერობშიც აღარ მაქვს გადავყარე ტანსაცმელი ახალიც ვერ შევიძინე არ მეტევა არაფერი ოდა რაღა დამრჩენია სოფლისაკენ ჰერი ჰერი ვიმუშავე ფიზიკურას ფიზიკურად ცოტას მაინც დავსუსტდები აქ ახლა შეიძლება იმდენი ლექსი მაგრამ ეტყობა კომენტარია მე მიწერილი მეგობრის ალბათ ყოჩა ღმაია შემდეგი კომენტარი ძალიან სასაცილოა ჩემი აზრით. ლუკა გახარია. ევროპაში ვერ მივდივარ სოფლისაკენ ჰერი ჰერი ძლივს თბილისში ჩამოვედი უკან წავალ ახლა მეი. ნათია ნუცუბიძე, ნიკო, მადლობა რომ გამაღვიძე ნათია და ვაგრძელებთ, რა ვიცი. უბრალოდ ასე დაწერ ნიკო. გონიერი ქალები ევროპაში ვერ მივდივარ სოფლისაკენ ჰერი ჰერი ნიკა შერაგენაღლება მშვენიერი ცისფერი თვალები გაქვს გახსოვთ ალბათ წინა გადაცემაში ონისე ეხვაიას კომენტარზე ბევრი ვიცინე და იმედია ვიცინეთ ყველამ და გაგახსენებთ მაინც ლექსი იყო ასეთი ტრანსპორტი უკვე მოძრაობს გაიხსნა კაფე ბარები ყიდი მანქანას იაფად უკა გასაკეთებელია ფარები. და ამ კომენტარის შემდეგ ძალიან ბევრი კომენტარი მოვიდა მსგავსი და იგივე ამ კომენტარზე და რაღაცები ამოვარჩიე და მინდა წაგიკითხოთ ზურა გიორგაძე. ევროპაში ვერ მივდივარ სოფლისაკენ ჰერი ჰერი ისოპელი გაიყიდა ფარი როა შესაძლებელი. აი გაცვლა თუ გაწოვს მე წერს. ახლა კი ისევ ონისე ეხვაია პასუხობს ევროპაში ვერ მივდივარ სოფლისაკენ ჰერი ჰერი წინაზე ფარები უჭირდა გვერდზე დაემა და ოდნავ ბევრი ეს სურათიც უნდა ვნახოთ თურმე იმ რაკურსით იყო მანქანა რომ გვერდი ქონია გაფუჭებული არ ჩანდა ან მე მეამატეს აღარ ყიდი ჩუქრითო უწერია და დღეისათვის ასეთი ბოლო კომენტარი გვაქვს. ჯენერალ ფერფოუს. ევროპაში ვერ მივდივარ სოფლისაკენ ჰერი ჰერი, მანქანა მყავს გასაყიდი პერლამუტი კრემისფერი, დაურტყმელი გაუსმელი, ზავაცკო იადევს ფერი, პრავეგი მაქვს ჩამოყრილი, ეგ ისეთი არაფერი, თავარი არ წვავს ბლომად, ვერ შეამჩნევთ ისარს ქვემოთ, თუ არა და გაზითაც კი შეგიძლიათ ისარგებლოთ. папа чема дамитова история ахлавс звели сачороод ну дарекавт реалурис фасებს звели эсэ იგი ყველას რა თქმა უნდა აქვს კომენტარის დაწერის უფლება მაგრამ აქ ყიდვა გაყიდვის დაგეთო კი არ არის გერაცალ ანა მაქანებს რო ყიდი ცოტა რაღაცა ბაბაბა ან რა სხვარი და 20-იანი მაინც დაიჭირეთ ხელში და მოგვაკითხებთ აქ პირდაღებული სცენარის და მისთვის აღიარეთ